Tia. Tia, ese igi. Sasamartloshi mosamartlebi inishnebian erti mtavar printsipit, es aris shida klanuri tu tugnebat upro rbilat ro tvkat korporativuli ertguleba. Ese igi, arsebobs maksimaluri motkhona da arsebobs minimaluri motkhona. Maksimaluri motkhona aris is rom mosamartlem unda შეასრულოს ის თხოვნა რაც ექნება კლანს ნებისმიერ საქმეზე ეს არის მაქსიმუმი პროგრამა მაქსიმუმი თუმცა ეს ყველას არ მოეთხოვება მინიმალური მოთხოვნა არის ის რომ მოსამართლემ რომელიც შეევა სასამართლო სისტემაში მან ყოველთვის მხარი უნდა დაუჭიროს იმ ჯგუფს არჩევნებზე რომელიც ჯგუფის დღეს არის წარმოდგენილი ამას შედეგად მოქცა ის რომ როდესაც ჩატარდა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს წინა არჩევნები როდესაც ჩატარდა იუსტიციის უმაღლეს საბჭოს არჩევნები 250-მა მოსამართლემ მხარი დაუჭირა მხოლოდ ერთ კანდიდატს და ეს არის კლანის წევრი. ეს შეთანხმება უკვე დიდი ხანია მოქმედებს კლანსა და მოსამართლეთა კორპუსს შორის. არ არსებობს ალტერნატიული კანდიდატი, არ არსებობს ალტერნატიული ჯგუფი, რომელიც დააყენებს ალტერნატიულ კანდიდატს. შესაბამისად, ეს არის პრინციპი. ახლა რამდენად სამართლიანია ეს დანიშნვები? ამაზე გეტყვით, რომ თული ამაზე მსჯელობა ვინაიდან სისტემა იმდენად ჩაკეტილია კანდიდატების რაოდენობაც კი არ არსებობს საკმარისი რაოდენობით. კერძოდ, მოსამართლეობის მოსამართლეობა, ვინ შეიძლება გახდეს მოსამართლე? მოსამართლე შეიძლება გახდეს ადამიანი, ვისაც აქვს გავლილი იუსტიციის უმაღლესი სკოლა, ან არის ან აქვს სამოსამართლო სტაჟი. ორი გზა არის სამოსამართლო კარიერის მისაღწევად. ან სკოლა უნდა იყოს გაქონდეს გავლილი, ან სამოსამართლო სტაჟი უნდა ქონდეს. ეს ხალხი არის სკოლა გავლილი ხალხი არის უკვე კარგად შემოწმებული ხალხი, ეს არის თითა თანაშემწეები, რომლებიც არიან უკვე კარგად გამო ესე ვთქვათ, კარგად გატარებული ამ კლანის დაკვირვების ქვეშ, რომელსაც გაიარეს ეს კლანის ზედამხედველობა და უკვე არიან გამოცდილი და შემოწმებული. რაც შეეხება ყოფილ მოსამართლეებს, ყოფილი მოსამართლეებიდან იღებენ მხოლოდ მათ, ვინც არის კლანისათვის სანდო. არიღებენ მათ, ვინც არ არის კლანისათვის სანდო. მაგალითს გეტყვით დავით ღიბრაძე, რომელიც მიიჩნევა პროფესიაში ერთ-ერთ კარგ მოსამართლედ, დამოუკიდებელ და პრინციპულ მოსამართლედ, არ მიიღეს სისტემაში, იმიტომ რომ ის არ არის კლანის ერთგული. მაგრამ სამაგიეროდ მიიღეს, მაგალითს გეტყვით, ნაირა გიგიტაშვილი, რომელიც არის გირგვლიანი საქმის მოსამართლე და რომელსაც მურუსიძეც კი ხელს იშვერს, რომ იმან გააფუჭა საქმე, გირგვლიანი საქმე. ანუ დაბალ ინსტანციაზე მურუსიძე ამბობს, რომ მე კასაციაში საქმე არ გამიფუჭებია, საქმე გააფუჭა ნაირა გიგიტაშვილმა და ჩემია. მე საქმე არ გამიფუჭებია. აი ისიც კი ის მეორე ინსტანციის მოსამართლე ნაირა გიგიტაშვილი დაინიშნა მოსამართლედ, გირგვლიანი საქმის. შესაბამისად, აქ პრინციპი მარტივია, ესე იგი კვალიფიკაციას მნიშვნელობა აქვს იმ გაგებით, რამდენადაც ეს გამოადგება კლანს. მთავარია მაინც ერთგულების პრინციპი. ხო, დიახ, ესე იგი, პირველ რიგში მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ამ შეხვედრაზე ვიყავით ჩვენი სათქმელის მისატანად და არა რაიმეს მოსასმენად. ეს შეხვედრა არც იყო იმ ფორმატით, რომ ამერიკის ასე ვთქვა, ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტს ეთქვა თავისი ხედვები სასამართლო სისტემის თაობაზე. ეს არ იყო ხედვების გაცვლა. იქეთ ეს იყო ჩვენი სატყივარის მიტანა ამერიკის შეერთებული შტატების მთავრობასთან. ჩვენ 25 წუთიანი შეხვედრაში 25-30 წუთი ვისაუბრეთ მხოლოდ სასამართლოზე. ჩვენი მესიჯი იყო ის, რომ სასამართლო ხელისუფლება, რომელიც იყო წინა ხელისუფლების დროს, არ იყო დამოუკიდებელი, იყო უვარგისი, ცუდი. ეს სასამართლო ხელისუფლება იყო დროებითი და ჩვენ ქონდა იმედი, რომ დროებით დანიშნული მოსამართლეები და დროებითი სისტემა შეიცვლებოდა. ეს ჩვენ მივაწოდეთ რასაგვირველია, მაგრამ სამწუხაროდ სისტემა არ შეიცვალა და ის დროებითი პრობლემა, დროებითი სიმახინჯე რაც ჰქონდა, ის ქართულმა ოცნებამ აქცია მუდმივად.
30-40 წლიანი პერსპექტივით დააკანონა. Ეს უთხარით ჩვენ სახელმწიფო დეპარტამენტს და ჩვენ უთხარით კონკრეტული მიმართულებები რაში გამოიხატება ჩვენი სასამართლო სისტემის პრობლემა. Ეს მეტნაკლებად, ესე ვთქვათ, მოვახერხეთ იმ 25 წუთში ჩაგვეტია ეს სათქმელი და ეს პრობლემა თქვენ ახ არახალია და მოგეხსენებათ სიტყვა კლანი იქ ძალიან ხშირად იყო ნახსენები, ვერაფრით ვერ გავწვით ჩვენ კლანის პრობლემას. ანუ ის რომ ფურცელზე ყველაფერი კარგად არის დაწერილი, რომ გვაქვს თვითმართველობა, გვაქვს უვადო დანიშნული მოსამართლეები გვყავს, არის გამჭვირვალე კონკურსები უზენაეს სასამართლოში, ტელევიზორში, ასე ვთქვათ, ტელევიზორში მოსახლეობა შეუძლია თვალი ადევნოს, ეს ვერ ცვლის არსებულ ვითარებას, ვინაიდან იქ არსებობს პირთა მაფიოზური ჯგუფი კლანი, რომელიც გადაწყვეტილებას იღებს, ასე ვთქვათ, ჯგუფური ინტერესიდან გამომდინარე და შემდგომ ეს მექანიზმები გამოიყენება ამ გადაწყვეტილების გასაფორმებლად. Расакурველია მისი დამოკიდებულება როგორ იყო და მოიქოვა კონკრეტული ფაქტები, იმიტომ რომ ესე არსებობს კლანი, ზოგადად ფულია დაიჯერო, მოისმინო და ასე შემდეგ. თუ ჩავიდეს ეკონომიკაში, თუ მოქმედი. Ара. Ара. როგორც გითხარით, ინტერაქცია შედარებით ნაკლები იყო ამ შეხვედრაზე. სახელმწიფო დივანმა სიტყვა კლანი თვითონ ახსენა, მაგრამ კონტექსტი იყო როგორი? რა კონტექსტში ახსენა ახლა? კონტექსტი იყო ესეთი, რომ თუ კლანი არსებობს, მათ რა мотиваცია აქვს, რა ინტერესი აქვს, მათ კორუფციული ინტერესი აქვს, თუ რა ტიპის ინტერესი შეიძლება ქონდეს. აი ამ კონტექსტში ახსენა. და ჩვენი პასუხი იყო ესეთი, რომ კლანს შეიძლება ქონდეს როგორც კორუფციული ინტერესი, ასევე პოლიტიკური ინტერესი, ასევე ნათესაური ინტერესი, ასევე და ასე შემდეგ, ნეპოტიზმი და ასე შემდეგ. ყველანაირი ინტერესი შეიძლება არსებობდეს შიგნით. კონკრეტულ საქმეებზე დიახ, იყო ნახსენები კონკრეტული საქმეები, მაგალითებად იყო მოყვანილი. ეხლა ამ საქმეებს ვერ განვიხილავდით დროის სიმცირის გამო, სიღრმეში ვერ ჩავიდოდით, მაგრამ იყო კარტოგრაფების საქმე, იყო ის იყო ნახსენები საარჩევნო დავები, ფილიპ მორისის საქმე, სადაც კორუფციული ინტერესი ძალიან კაფიოა, აი ესენი იყო ნახსენები. ასევე წარმოადგენლა, ესე ვთქვათ, ამ შეხვედრაზე იყო ნათქვამი ისიც, რომ ბიზნეს გარემო ძალიან ზიანდება სასამართლო სისტემაში ასეთი მდგომარეობის არსებობით. კერძოდ ბიზნესმენებმა, უკვე ბიზნესმენებში არსებობს უკვე ისეთი განწყობა, რომ დავის მოსაგებად აუცილებელია მოძებნო შენი ნაცნობი ახლობელი, რომელიც დაგაკავშირებს ამ კლანთან ან ქართულ ოცნებასთან. ანუ ყველაზე საუკეთესო გზა ბიზნეს დავის მოსაგებად, აქ საუბარია მილიონიან დავებზე, აქ არ არის საუბარი 1000-ლარიან დავებზე. ყველაზე საუკეთესო გზა არის ქართულ ოცნებასთან მოძებნა კავშირების ან კლანთან კავშირების მოძებნა და ეს უკვე ბიზნესში უკვე ეს უკვე დანერგილია უკვე ეს ინფორმაცია. ჩვენი საუბრის თემა არ გაცდენია სასამართლო სისტემას. არა, ჩვენი საუბრის სისტემა, ეს თემა არ გაცდენია სასამართლო სისტემას და მე მინდა ესეთი რამე თქვა, ეხლა კობახიძე ამბობს, რომ კობახიძე რასაც ამბობს, რომ წკიცებულება მოითხოვა დივანმა და ჩვენ ეს წკიცებულება ვერ წარმოადგენ, ანუ კობახიძის ლოგიკით რა გამოდის, რომ ესე იგი ჩვენ სახელმწიფო დივანმა ჩვენ სახელმწიფო დივანმა ვესაუბრეთ 25 წუთი და ის ჩვენ გთხოვდა კლანის შესახებ მტკიცებულებებს, ჩვენ წარმოუდგინეთ მტკიცებულებები, თავი გააქნია და თქვა რომ უი კლანი არ ყოფილიო, ესე იგი მთელი ეს შეხვედრა კლანზე საუბარს დაუთმეთ და ვერ დავარწმუნდეთ დივანი კლანის არსებობაში. ეს არის კობახიძის ლოგიკა. დიახ. დიახ. ხო, როგორც გითხარით, სახელმწიფო დეპარტამენტის მხრიდან კონკრეტული მიდგომა, რომ ჩვენ ამ სასამართლოს არც ის რო კლანი არსებობს და არც ის რო კლანი არ არსებობს, ესეთი პირდაპირი პოზიცია გაჟღერებული არ იყო. სიტყვა კლანი იქნა ნახსენები სახელმწიფო მდივნის მიერ, მაგრამ იქნა ნახსენები ამ კონტექსში, რომ თუ კლანი არსებობს, მათ რა мотиваცია აქვთ და ჩვენ ამაზე ვისაუბრეთ, რომ ეს არის კორუფციულიც, პოლიტიკურიც, კორპორატიულიც, სანათესაოც და ასე შემდეგ. ყველანაირი мотиваცია აქვს ჩინიკენ. ინტერესი, ათასნაირი ინტერესები ტრიალებს იქ შეიძლება. ეს საუბარი წინადადება რა იყო თქვენი შეხვედრის? დიახ. მე დავასრულებ იმ ნაწილში ახლა, რასაც კობახიძე ამბობს, რომ მტკიცებულებების ნაწილში. ყველაზე მარტივი მტკიცებულება, ანუ ეს მტკიცებულება, ჩვენ რო მტკიცებულებებს ვსაუბრობ, ყველაზე მარტივი მტკიცებულება კლანის არსებობის არის
personalii vin cu alt șignit. Rodesat Scobachidze Ambosro, milion ciudi sacme o sistemă și milion ciudi sacme orieta stormeț lande, și milion ciudi sacme au da organizatorii. Deci organizatorii cu cincialadze, da, misi gupi. Cincialadze sunt uprosi cu adeișuili. Cam uite, sa hla is adeișuili, da, cu asta, tveși, ramdeger mi dioda, cincialadze, dar ramdeger abareb da angariș. Tveși erthel mi dioda, or tveși erthel mi dioda. Rogor abareb da angariș, romelu tașu de voda, dar anaida tabareb da, rogor igheb da instrucție. Adeișul mai ții se scola peri. Cam uite, da, isa obroz vinari, cincialadze, dar rogor mușaus misi gupi. Da, amitom, Isrop, Bukobahidze, mi-a ptit se vulebe, ptos, raptit se vulebe, iar se vulebe, sclani, sahezo, șehedos, pitom, sa sa martno șignit, vinari. Dar nu gen. Ჩვენი მოლოდინი არის ის რომ ამერიკის შეერთებული შტატები სრული სერიოზულობით აღიქვამს სასამართლოს პრობლემას. სხვა შემთხვევაში ჩვენ ახლა მთელ შეხვედრას, ნახევარ საათიან შეხვედრას კლანზე არ გვასაუბრებდნენ. ჩვენ უკვე ნახევარი საათი მათ მოგვისმინეს და სულ კლანზე ვსაუბრობდი მთელ ნახევარი საათი, ეს იმას ნიშნავს რომ მათ ეს თემა ესმით და აინტერესებთ. თორე გაგვაწყვეტიებდა და გვეთქოდნენ და უკაცრავად რა, ამოგვივიდა ყელში ეს კლანის თემა და აღარ გვაინტერესებს, იმიტომ რომ არ გჯერამ აქ თემის არსებობა, ანუ უკვე ვიცით და აღარ გვინდა ინფორმაცია. ნახევარი საათის განმავლობაში, როცა ამერიკის უმაღლესი თანამდებობის პირი კლანის შესახებ იღებ იმ ინფორმაციას, ყველა წაროდან და ყველა არასამთავრობო აქ გაერთიანებულია ამ თემის ირგვლივ და ეს თემა ყველას გვაწუხებს. ეს უკვე მტკიცებულება არ არის? დიახ. კარგით, მადლობა. წავიდა თუ? დიახ. მიაქცევს ყურადღება საინტერესება და აღარ არის ვინმე თუ რა რამე. გზავნილი იყო და ახლობით ასეთი, რომ ამერიკის შეერთებული შტატები აკვირდება საქართველოში არსებულ ვითარებას და მისთვის არის მნიშვნელოვანი სასამართლო რეფორმა და მისთვის არის აუცილებელი ყველაზე ერთ-ერთი მნიშვნელოვანი თემა საქართველოში, ეს ერთი გზავნილი. მეორე გზავნილი იყო ის, რომ ჩვენ არასამთავრობო სექტორი უნდა გავაგრძელოთ ჩვენი აქტივობა და ჩვენი ფუნქცია უნდა შევასრულოთ. ამ მიმართულებით ეს იქნება იგივე ვოჩდოგის ფუნქცია, იგივე საზოგადოების ინფორმირების ფუნქცია და პარტნიორებთან ურთიერთობის ფუნქცია. ეს იყო გამომხნევებელი შეხვედრა ჩვენთვის, რომ ჩვენ არ დგავართ ცუდ გზაზე და ჩვენ არ ვაკეთებთ ცუდ საქმეს. ჩვენ ვაკვირდებით სასამართლოში არსებულ ვითარებას და საზოგადოებას და ჩვენ პარტნიორებს ამის შესახებ ვაძლევთ ინფორმაციას. ეს იყო გზავნილი, რომ ერთის მხრივ გამომხნევებელი იყო და მეორე მხრივ იყო ხარდაჭერის გზავნილი.